ხალხო, ეხლა უნდა ვილაპარაკოთ საცოდაობაზე. აი, მსგავსი საცოდაობა არის იშვიათი. თუმცაღა უკვე ორი დღეა ეს საცოდაობა გრძელდება, გული ამიჩუყდა, იმდენად საცოდავები არიან ეს ბატები, მაგრამ მაინც ნუ ბატები რა, მანიაკი ბატები, სადისტი, მანიაკი, ჯალათის მომხრე ბატები, მაგრამ მაინც ეხლა ზოგიერთმა ახალი თაობის პატარა ბავშვებმა რო არ ჭამონ მთელი ეს სიცრუე, მაინც გავწყვიტე რომ ეს ვილაპარაკო, ჩავწერო. ნახავთ, ხედავთ თქვენ სავარაუდოდ სკრინს დაბლა, ანუ მას შემდეგ რაც ტრამპს ესროლეს, აი რაღაც ვახშამზე თუ ტრამპს არც ესროლეს, ზოგადად იქ ვიღაცეებს ესროლეს, ტრამპის თანმხლებ პირებს ვესროდიო, იმ კაცმა საბოლოოდ განაცხადა, ბიჭო, ესე იგი ამ საცოდავი ნაცალა ჯალათების, სადისტების, ჩაჯმულების, ესე იგი გნიასია ატეხილი. როგორც ჩანს, აი ამ ნაცალა ნანულამ ჩააგდო ეს მესიჯ ბოქსი და სულ ყველა ერთი და იგივე მაპატიე და ყლეობას წერს, რომ აი ტრამპს დაცვა გადაეფარა, და ძირს დააწვინა დაცვამ ტრამპი და გადაეფარა და ზუსტად ასე იყო გორშიც, რომ თურმე ჩვენ ვიღაც მაძუნგალები რო ვიძახოდით, რომ მიშამ ჩაიჯვა, აი თურმე ეს ყოფილა დაცვის პროტოკოლი. მოდი ეხლა მე ძალიან ბევრი რო არ ვილაპარაკო რა. ორ-სამ ვიდეოს შევხედოთ უბრალოდ. ამ სკრინს აქ მოვაშორებ, რომ ეს უკვე წაიკითხეთ ხო ეს ნაცალა ნანულა რეებს წერს, ნუ ჯერ ნანულა რო ნაც ისა ქოცოს უძახის ვინმეს ბიჭო, რატო ღმერთი არ გაიცინებს? ნანულა შე გათახსილ შე რაღაცა საზიზღარო გულისამრეო სადისტო დედაკაცო, შენ ქოცოს რო ვიღაც ეუნები, მგონია რომ რომელიმე თუნდაც ყველაზე დამპალ ქოცს რამეთი ჯობი ხარ? შენ მართლა ნაცების ნათრევო ნაგავო დედაკაცო შენა ბიჭო, რა აი სადამდე უნდა მივიდეს უკიფრობა, რომ ქოცო უძახოს, აი ვიღაცა რო უძახის ქოცს ვიღაცებს, ვიღაც ადამიანი რომელიც არაფერში გარეული არ არის, კიდე ჯანდაბას. აი ეს ნაგავი რომ ქოცო ვიღაცას უძახის დასამცირებლად. ნანულა რო ქოცს გეძახის, ეს უკვე ძალიან კარგია ნებისმიერისთვის. მოდი ეხლა ვნახოთ აბა ტრამპმა ამათი აზრით ტრამპიც შიშარაა ქოჩო. ნახოთ აბა ტრამპი რამდენად შიშარაა. ამ სკრინს მოვაშორებ რომ ვიდეო კარგად გამოჩნდეს. Where? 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 Where's it at? Where? Where's it at? ნახეთ ხომ კადრები? აი ამ ნაცი ნაგვების, ნაცი ჯალათი სადისტი მანიაკების, ესე იგი ტვინშიც რო პრობლემა აქვთ, ბიჭო, ტვინშიც, აი ყველაფერთან ერთად დებილები არიან, რომ თვითონ უდევთ ეს ვიდეო, ბიჭო. და მიწერილი რომ აიო ტრამპის შიშარაო, ნახეო და ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ ჯეიდი ვენსი ჩანს პირველ კადრში, რომელიც მიუხედავად ცროლის ხმებისა, სკამზე ფაქტობრივად დაწეპებულია რეალურად და არ დგება. დაცვას მართლა ძალით გაყავს. რა გინდათო კაც თავი დამანებესო. კაცი იძახის და ძალით გაყავს დაცვას. არაფერს არ აწვენენ და ზედ არ ეფარებიან. ფეხზე აყენებენ და გაყავთ ძალით. ეს ერთი მერე იქ იძის ტრამპი მოშორებით. არც კი ინძრევა სროლების ხმებზე. ჯერ იქ ადგილზე პირადი დაცვა ეუბნება გავიდეთო და არ მიყვება, მერე აქედან თუ აკვირდებით, შემორბიან სანამ არ მიირბინეს ამ სპეცნაზელებმა, სპეცრაზმელებმა, არც ამდგარა ტრამპი, არ განძრეულა საერთოდ იქ. მერე უბრალოდ მართლა პროტოკოლი შეასრულეს და არ შეიძლება დარბაზში დარჩენაო და გაყავთ, გაყვანის დროს ოდნავ წაიბორძიკა, სულ რაღაც ორი წამით წაიქცა სავით და წამოაყენეს და გაიყვანეს. ეხლა დებილი უნდა იყო რა, ბრმაც კი არა, იმენა იდიოტი უნდა იყო, რომ აი აქ სხვა რამე დაინახო და ის დაინახო, რომ საწყალი ტრამპს შეეშინდა, ჩაიჯვა, დააწვა და დააფარეს თუ რაღაც სისულელე, ხო? ხო ვნახეთ ეს ყველაფერი. ეხლა ვნახოთ ეს ნაცალა ნაბიჭვრები, ეს ნაგვები რას ადარებენ, რომ ტვინი მოუწამლონ ახალგაზრდებს და. დააჯერო, რომ თვითონ გორშიც იგივე მოხდა. ვნახოთ და მერე შევადაროთ. No, I've been here all the time, back and forth, especially in BSNL when it was. Mr. President, is this the end of the war? What? Is this the end of the war, you think? Well, I really would hope so. In your best knowledge, how many Georgians have died? I don't know, but there are civilians. Let's move away. Let's move away. დააბუზე, თავი დააბუზე. 122 numaralı araç, Müsait Saakaşvili'nin aracı. Evet, Tiflis'e doğru hareket ediyor. Uçak saldırısı yapacağı bilgisi geldi. ეს გორის კადრები, ჩემო ძვირფასებო, ესე იგი არაფერი არ ხდება საერთოდ. სადღაც შორს გაისმა თვითმფრინავის ხმა. და სად არის აქ ის, რომ დაცვა მივარდა სააკაშვილს და წააქცია თუ დაეცა ზევიდან თუ რაღაც. არაფერი, სააკაშვილმა ჩაიჯვა და გაიქცა. უბრალოდ გაიქცა სააკაშვილი და დაცვა გაოგნებული უყურებს, სად გარბის ეს გამოკლევებულია. აი ეგ არის ამ კადრებში, კარგად ნახეთ, თუ გინდათ გადაახვიეთ. ტრამპი იქ არც განძრეულა სანამ არ მივარდა სპეცრაზმი და ჯეი-დი ვენსს მართლა ძალით მიათრევენ. კი, ეს არის პროტოკოლი, რომ დაცვამ ამ დროს უნდა გაათრიოს ძალით. რაც შევარდნაძეს გაუკეთეს სოხუმში, მართლა, ეხლა როგორც არ უნდა არ გევასებოდეს შევარდნაძე იმას მშიშრობას ვერ დაწამებ, ძალით გამოათრიეს სოხუმიდან და ისა ვარდების რევოლუციის დროს ვითომ ვარდების, როდესაც იყო, რა ქვია, რავი, მართლა საშიშროება, ჩაი არ გაუშვია კაცს ხელიდან, მართლა ძალით გაათრია დაცვამ დარბაზიდან. ეს იყო დაცვის პროტოკოლის შესრულება და ტრამპიც როგორც ვნახეთ, თუ გინდათ გადაახვიეთ, ზის, მიუხედავად იმისა, რომ უშუალოდ სროლის ხმები გაისმა, ზის არც განძრეულა. და მანამდელი თავდასხმაც შეგიძლიათ ტრამპზე ნახოთ, ყურთან რო გაუარა ტყვიამ, ისევ აგრძელებდა ტრიბუნაზე, მართლა ძალით ჩამოიყვანა დაცვა, მართლა ძალით ჩატენეს მანქანაში და მანქანიდან კიდე თავს ყოფდა ესე ძალით და რაღაცებს ყვიროდა. და აქაც არც განძრეულა საერთოდ, ბიჭო, ვის ატყუებთ, ვის ბრმავებთ თქვენ მართლა სადისტო ჯალათებო, ეს თქვენი ტრაწიანი ჩამჯმელი პრეზიდენტი, რომ ვაჟკაცად გინდათ აქ გამომიცხადოთ. ამ გორის კადრებში საერთოდ არაფერი არ ხდება, სადღაც შორ თვითმფრინავის ხმა გაისმა, დაცვა გაგიჟდა, სად გარბი, მოტრიალდა ჩემისა და გაიქცა. სად გარბისო დაცვა, გაოცებული ყურებს თავიდან და მერე გაეკიდა დაცვა, ძლივს დაეწია ის დაცვა, ძლივს დაეწია. მე წააქციეს, იმიტომ რომ კიდე არ გაქცეულიყო, იმიტომ რომ სად ტრაქში გარბოდა კაცმშვილმა ვერ გაიგო და რატო გარბოდა. ფრონტზე იყო ჩასული მთავარსარდალი. ოჰო, და იბომბებოდა და ვაჟკაცი მიშა ჩავიდა. იმდენი თქვენი დედა შევეცი მე. კუშნერი იყო იქ მიშასთან ერთად ჩასული და კუშნერმა თხოვა პუტინს, რომ აი ჩავდივარ ამა და ამ პერიოდშიო და პუტინმა რა ქვია გარანტია მიცა, რომ არ დაიბომბება იმ მომენტში ისა რა ქვია გორი. და კუშნერთან ერთად იყო ჩასული, კუშნერიც მიატოვა, კუშნერი იყო ხო მგონი საფრანგეთის ისა რა ქვია, თუ არ ვცდები პრემიერ-მინისტრი თუ რა მნიშვნელობა აქვს. და მიატოვა ის თავის ფრანგი სტუმარიც, მოხია გაიქცა, კაციშვილმა ვერ გაიგო სად გარბოდა და რატო გარბოდა და ამას ადარებთ ბიჭო ამ კადრებს ერთმანეთს გამოალეებულებო თქვენა. აი რა საცოდაობა, როგორ უნდათ რომ ეს თავისი ჩამჯმელი სუნიანი ჯალათი სადისტი საცოდავი ქათამი პრეზიდენტი რაღაცნაირად გააბრმავო, აი ტრამპი ცოტო. და რაც შეეხება ხა დაცვის პროტოკოლს, განახებთ კიდე ერთ კადრებს მე და ერთი მიპასუხეთ აი მან რატო არ. იმუშავა დაცვის პროტოკოლმა რა, მაგრამ აინტერესებს. რუსი სამშვიდობოები სააკაშვილისა და ქართული სამართალდამცავების შეშვებას ბანაკის მიმდებარე ტერიტორიაზე არ აპირებდნენ, თუმცა ისინი წინააღმდეგობის მიუხედავად მაინც შევიდნენ. პრეზიდენტმა რუსი სამშვიდობოების პოლკოვნიკს კატეგორიულად მოსთხოვა ტერიტორიის დატოვება და ჯავშან ტექნიკის გაყვანა. იქვე მიხეილ სააკაშვილმა კონფლიქტის ზონაში დისლოცირებული რუსეთის ფედერაციის სამშვიდობო ძალების სარდალი ჩაბანი პერსონა ნონ გრატად გამოაცხადა. შეხლა შემოხლა რუს და ქართულ სამართალდამცავებს შორის მაშინ მოხდა, რაც რუსმა სამშვიდობოებმა პრეზიდენტი და მისი დაცვის წევრები ავტომატური იარაღით მიზანში ამოიღეს. ქართულმა მხარემ რუს სამშვიდობოებს მოთხოვეს დაებრუნებინათ მათთვის წართმეული მობილური ტელეფონები და იარაღები. ინციდენტის ერთ-ერთ მიზეზად ისიც იქცა, რომ რუსი მშვიდობის მყოფელი, რომელიც იარაღმომარჯვებული იდგა, უარს აცხადებდა განიარაღებაზე მაშინ, როდესაც მის ახლომახლოს პრეზიდენტი იმყოფებოდა. რა ხდებოდა დღეს განმუხურში, დეტალები ქრონიკაში 20 საათზე. ეს არის განმუხურის ამბავი, სადაც მიშამ დადგა ეს კონცერტი, რომ ვითომ რაღაცა რუსი სამხედროები შემოვიდნენ განმუხურის ტერიტორიაზე და აი ჩაფრინდა მიშა და უჭუჭუჭუო და გაეკიდა და გაყარა რუსი სამხედროები. თქვენ აქ მოისმინეთ კიდევაც, მე სპეციალურად აი ამ ხმით გავუშვი ესა, რომ რუსი ჯარისკაცებიო ავტომატებს უშვერენო და აო პრეზიდენტს არ შეეშლინა. აქ რატო არ იმუშავა იმ პროტოკოლმა, რასაც თქვენ იძახით, რომ დაცვა ვალდებულია ამ დროს და აი აქ მართლა რეალური საშიშროება შეიძლება ჩავთვალოთ, ავტომატები მიუშვირეს რა პრეზიდენტს. ის კი არ რომ საღა ტრაქში თვითმფრინავის ხმა გაისმა და იქ გარანტირებული იყო, რომ არავინ არაფერს არ დაბომბავდა, იმიტომ რომ ფრანგი უმაღლესი ჩინის სტუმარი ყავდა. მიუშვირეს ავტომატები პრეზიდენტს, რატო არ დააგდო აი აქ დაცვამ და რატო არ გადაეპარა ზევიდან, ხო არ იცით? მე გეტყვით, მე ნუ ამ გამოკლებებულებს არ ვეტყვი, ეს საცოდავი გამოკლებებულები რო არიან და თვითონ რო ამტკიცებენ თავის პრეზიდენტის ვაჟკაცობას. ბავშვებს გეტყვით, იმიტომ რომ ეს იყო კონცერტი. მიშას ფული აქვს გადახდილი აი ამ კონცერტში. და შემდეგ აი ეს ვიღაც პოლკოვნიკია თუ ვიღაცა ვისაც თვითონ ელაპარაკება და აჩმორებს ამ კადრებში არ იყო, მაგრამ შემდეგ რო აჩმორა, აა მე თქვენზე ო რუსებო უჭუჭუჭუ იმას ის ტიპი დაიჭირეს მერე რუსებმა მოსკოვში დაიჭირეს ზუსტად მაგიტო რომ აი ამ კონცერტის დადგმაში ვითომ მიშა არ შეეშინდა რუსი სამხედროების და რაღაცა ამ კონცერტის დადგმაში აიღო ფული. თორე აი ეს რო რეალური ყოფილიყო, აი აქ მართლა პროტოკოლით უნდა ემოქმედა დაცვას და ავტომატებს რომ მიუშვერენ პრეზიდენტს, რა თქმა უნდა, უნდა დაფარო ის პრეზიდენტი. ავტომატების წინ მიშა მისდევს რუს სამხედროებს. ვაი თქვენ გამოკლებებ, თუმცა რა თქვენ კი გასაგებია რაც ახართ, მაგრამ თქვენ ხართ ის ნაციშვილები, რომლებსაც ბოღმით სკდებით, რატო ვერ იგულავეთ ბოლომდე და რატო ვერ აწამეთ და რატო ვერ ისადისტეთ ბოლომდე. და ისა რა ქვია, ბიძინა ივანიშვილის ბოღმა გაქვთ, გამწარებულები ხართ და მაგეებს რო წერენ კიდე, რომ ბიძინა, თქვენი ბიძინა თუ თქვენი ბელადი ყავთ თქვენ, ქვეყნეებო თქვენა. ბიძინა რო დადის აკვარიუმი ტყვია გაუმტარი შუშები არის ხოლმე, ხო? ბიძინა რო გამოდის სადმე მიტინგზე ან სადმე, ძალიან კარგ შვება ჯერ ერთი. და ბიძინა არც იქაჩება და აი ასეთ კატებს არ დგამს, რომ აი ეს რუს სამხედროებს გაეკიდა. ძალიან სწორ შვება ბრონირებული შუშებით რო გამოდის, იმიტომ რომ თქვენ აი გამოყელებულებისგან ყველაფერია მოსალოდნელი. ყველა პროვოკაციაზე შეიძლება წახვიდეთ და არც იქაჩება ბიძინა და არ იძახის, რომ აი რუსებს მიუვარდი და აი იმას მოუვარდი და უი რაღაცა თავს მესხმოდნენ და რაღაცეები. ძალიანაც სწორ შვება, რა შუაშია ეგ ვერ მივხვდი. ევლო პატივცემულ მიშასაც ბრონირებული შუშებით აი ამ რაღაცა კონცერტების დადგმას რო ვითომ ავტომატებმა რა ბრონირებული შუშის უკანაც ჩაიჯვამდა ეგ. იმდენად ჩამჯმელი ყავთ და ეს რაღაცა საცოდავი ფართხალი რომ აუ თურმე ტრამპიც შიშა რა კოცო ბიჭო 80 წლის კაცი ჯობნის მართლა ვაჟკაცობაში მაგ ჩამჯმელ კურდღელს ბიჭო და აი მაგ ორ კადრს რო ვინმე ერთმანეთს შეადარებს, ნუ გასაგებია, მაგრამ ნუ მაინც გამოყენებულები ხართ, იმიტომ რომ ცდილობთ აი ამ დებილური ტრენდის პიარის თუ რაღაც ნარატივის აგორებას, რომ თურმე ტრამპის დაცვამაც იგივე ქნა. არაფერი საერთო მანდ არ არის, სანამ დაცვა საერთოდ დაცვამ უნდა მიხვდეს ჯერ, იმიტომ რომ ის ადამიანი ვიღაც ვისაც იცავ, სხვა რამეზეა კონცენტრირებული, დაცვა გარემოს აკვირდება და დაცვამ უნდა უთხრას იმას, რომ საშიშროებაა, წამო, გავიქცეთ ან დავწვეთ ან რაღაცა. ამან დაცვა მიატოვა, სტუმარი მიატოვა და გაიქცა, ბიჭო 100 მეტრში ძლივს და ეციან საწყალი და რატო გარბისვა, ესე იყურებიან აქეთ-იქით დაცვის წევრები. მაგარ შედარებებს აკეთებს, მაგარს, ვაი თქვენ საწყლებო, საცოდავებო. კიდევ ერთხელ გონიერ საქართველოს გისურვებთ ხალხო. არ ვიცი, ტრაგიკომედია არა ეს ყველაფერი, კარგად იყავით.